საღამო მშვიდობის, მოვედი, აქ მაქვს ფილე, ეს გაუმართე. ეს ხოთის გასატარებელი. მანქანა, აქ მაქვს ორი კბილინი, ორი ხახვი, ცოტა ქინძი. აქ გათმის ფილე, როგორ მაინტერესებს, როგორ გაატარებს. ნახოთ, აბა. ნახოთ, როგორ გაატარებს. ეს სად არის, ნახეთ. აბა, არაფერი გამოგიყვანეს, გოგო. არაფერი გამოგიყვანეს. როგორ მიყვანე. რაღაც ესეთი კომენტარი მოვიდა. ხო, იცი, შეიძლება წაიკითხეთ უკვე თქვენს. მეცა. რატო წვალო? რაღაცა უინტერესო გახდაო შენი ვიდეოებიო. რატო მალავო ცუდათ ახარ და არ ამბობ თუ რაღაცა ესეთია. ისეთ რა, საერთოდ გამოვაქვეყნებდი მაგ კომენტარს. მაგრამ გამოვაქვეყნე, იმიტომ რომ სხვამაც მომწერა. ორი ცალი მოვიდა ისეთი. ერთმა პირველად რომელმაც მომწერა, იმან ცოტა ისეთები შეურია, რომ თან მლანძღავს. და პასუხი უნდა გავცე მაგას. რატო წვალობო? უინტერესო ვიდეოები გაგდა, რატო წვალობო? რაღაზე იღებო ვიდეოსო. და მეორე უფრო ისე მომწერა, რაღაცა გულები დაურთო. რა, ადრე უფრო მომწონდა შენი ვიდეოები. ანუ ესეთი პრეტენზიები არის. ხო და და ვინც ალაიქებს ესეთ კომენტარებს, ხო, საერთოდ. აი თქვენ კი ნამდვილად ჩემთვის ხართ სკერზე, ვინც ალაიქებ. ისინი წერერმაც გამოთქვავენ და ზოგს ეს არ შეუძლია, ჩასაფრებულია და აი მართლა ბოროტურად კარგი კომენტარებს არც ერთი ლაიქი არ აქვს ხოლმე და აი ესეთ კომენტარებს ცოტა ისეთი რაც არის, რომ ადამიანს ლანძღავენ და შეურაცხყოფას აყენებენ, ესეთ კომენტარებს ყოველთვის აქვს ლაიქები. ეხლა პირველს უპასუხოთ, წვალობ, სულაც არ წვალობ. მომწონს ჩემი საქმე და ვიგებ. მაყურებელი არა ყავს. მაყურებელი მყავს ჩემ ვიდეოებს 1500-დან. რა ვიცი, 3000-ამდე აქვთ ნახვა და წარმოიდგინე 3000 ადამიანი ერთად. როგორ არა? როგორ არა მყავს მაყურებელი? შეიძლება იმდენი არ არის, ხო, ხა ძალიან ბევრი როგორც სხვა ქვეყნებში, მაგრამ საქართველოში ესია, ხა ცოტანი მას და მაყურებელი მყავს ნამდვილად. ჩემი ერთგული მაყურებელი, შენნაირი მაყურებელი არც მინდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ეგეთი მაყურებელი. ჩასაფრებულ პოზიციაში რო იყოს. ერთი სიტყვით, სანამ მენდომება ეს საქმე შინაგანად, ორმა ადამიანმაც რომ იყუროს და მეტმა არა, 1500 კი არ არის აქ ლაპარაკი, ორმა მანამ გავაკეთებ. სანამ მენდომება, ამას პირველ რიგში ვაკეთებ ჩემთვის და ჩემი საყვარელი ადამიანებისთვის, ვისაც ვუყვარვა, ვის ჩემ გვერდზეა, თორე თქვენაირებისთვის კი არა. ვიდეოების მეტი რა არის, ბლოგერების მეტი რა არის და ვისაც გინდათ იმას უყურეთ, ვინც მოგწონთ იმას უყურეთ. ეხლა მე სპექტაკლებს ვერ დავდგავ, ახო თქვენთვის საინტერესო გავხადო ვიდეოები. სერიის მაყურებლები ვინც ხართ, ქაოს ვერ შევქმნი ჩემ სახლში. რო თქვენთვის საინტერესო იყოს. როგორც არის ძალიან მშვიდი წყნარი და ისეთი ოჯახი მაგდა, როგორც არის ისე ცვიღებ, რაც ხდება იმას ვიღებ. ანუ ძალიან ბევრი გულშემატკივარი მყავს, სხვათა შორის არ ხიცი ზრდება. დიდი მადლობა ჩემო სიხარულებო თქვენ ამისთვის, ვინც იწერთ ჩემ ახს, ვინცაც მოგწონთ და ვისაც გინდათ ჩემთან ერთად
ყოველ დღე გაატაროთ ჩემთან ერთად. თან სამ ვიდეოს ვიგებ დღეში, ხო? ერთი ხო არ არის რა? სამი და რა უნდა ხდებოდეს ახლა ისეთი, რომ ძალიან საინტერესო იყოს. ვიღაცისთვის საინტერესო ალბათ იქნება რაღაც ინტრიგანული ვიდეოები, რასაც დავუშვათ ახლა ესენი ითხოვენ ალბათ. ვინც ესეთი რაღაცა დამიწერა. არა, ერთმა ისე დამიწერა, რომ გულები დაურთო თან და მე არ ვიცი ახლა მაგის გულსაც ვერ ვხედავ ბოლომდე, მაგრამ ცუდად არ დაუწერია, რომ უფრო ვითომ გაამრავალფეროვნე, მარა თქვენ ნახავთ კომენტარებს და მიხვდებით და ერთმა რაღაცა შეურაცხყოფებით მომაყენა, თითქოს ყავას ყველაფერს ატანო, თუ ვისი რა საქმეა, მე ყავას რა შევატან? ვისი რა საქმეა? რა საინტერესო ხალხი არის რა, გაოცებები. ცუდათ რო ხარ, რატო გიმალავო? ცუდათ რო ვარ, კი არ გიმალავ, დუშინ გითხარით. გამოვედი რაც მოხდა და რაც დაგვემართა და ცუდათ რო არ ხო ეს ორი დღეა? ცუდათ ვარ, ჩემი თავი ძალით მომყავს, ძალით ვიგებ. ორი დღე კი ვარ ცუდად. და ისე ცუდად საერთოდ არა ვარ, ძალიან კარგად ვარ სხვათა შორის. ჩემ გზაზე მივდივარ, შვენივრად ვარ. არც იმას უჩივი ვარ, რომ ცოტა მაყურებელი მყავს, პირიქით, თქმეთი რასაც მაძლევს ყველაფრისთვის მადლობელი ვარ. ას ჩემოსავალს უჩივი ვარ YouTube-დან რაც მაქვს. ნორმალურია. მაკმაყოფილებს მადლობა ღმერთს, არაფერს არ უჩივი ვარ. ჩემ გზაზე მივდივარ, ჩემ ოჯახს ვუვლი, ჩემ შვილებს ვუვლი. ცეკვაზე მიმყავს ერთი ზოგი დაუშვათ ხელს უწყობ, როგორ შემიძლია რა? ჩემ ოჯახს და მედივარ ჩემ გზაზე, ესე წყნარად შვიდას და ნუ ქაოსი არ არის ჩემთან, სიწყნარია, სიმშვიდია, ვერავის ლამაზღას აქვს გაიგებთ, ვერავის ისეთ კრიტიკას და რაღაცას ვერ გაიგებთ და ჩემთვის არის. ვისაც მოგწონთ, დიდი მადლობა, ვინც ჩემ გვერდზე ხართ. ვისაც არ მოგწონთ, არ არის პრობლემა, არც საწენი არ არის. ვერაფერს ვერ შევცვლი ჯერჯერობით, ანუ ვინც კეთილი გულით მწერთ ამას, დავუშვათ რომ რაღაცა შეცვალე ჟანა. მაქსიმუმს ვაკეთე. მაქსიმუმს ახლა ძალიან ისეც ჩაულებრივად ვარ და ვიღებ. მორჩა. ჯერჯერობით ესე გამოდი. სხვანაირად არა და თუ არ გაკმაყოფილებთ, ისეც უყურებთ, ვისიც გაკმაყოფილებთ. რა ვიცი, რა მეტი რა გქო. მეტი რა გიქხათ. ჩამოდი შეენახეთან. მეტი რა გიქხათ. ესე გამოდის. ეხლა ის უნდა გავატარო. და ეს ვინც ულაიქებთ ჩუნჩუნერად ხო საერთოდ რა? ძალიან სასაცილოები ხართ, ჩემთვაში ხართ, არ ვიცი, აი ეგ ხალხი, არარაობები, რომლებიც ულაიქებთ ესეთ კომენტარებს. აი ამართლა არარაობები ხართ. თქმაც უარ შეგიძლიათ და ჩასაფრებულები რო ხართ, რომ დაულაიქოთ მაგათ, ვინც ცუც წერს. ეგრე. მე მგონი რომ საქონლის ხორცაც გაატარებს. რომ იმას ვიზავ გავლესავ რა ადამიანს. ეს მშვენივრად გაატარა. ეხლა ამას უნდა ორი ცალი შავი პური. ორი ცალი. ორი დავარ, მე ამასაც გავატარებ, ბარი. რო ისა. ხო, უფრო ჯობინება გატარებული, ძნელად იქნება უფრო. ეს
ესე ეხა სუნელები მე მგონი რომ ძალიან გემრიელი გამოვა. ანუ მე ქართველ ბლოგერებს, გოგოებს ყველას ძალიან დიდ პატივს ვცე, აბსოლუტურად ყველას. ნიშნით მოგებით არ ვარ ხოლმე იმას, რომ სხვას უყურეთ. არჩევანი იმიტომ არის, რომ თქვენ უნდა აიჩიოთ, ვისი ამიხართ, ვისი მოგწონთ და იმას უყუროთ. თორე ძალიან დიდ პატივს ვცე მე პირადად ყველას. ასე რომ მაყურებელს აქვს უფლება აიჩინოს ვინც უნდა, რა თქმა უნდა. ეხლა სუნელები აქ მაქვს მე სვანური ნარილი. უცხო სუნელი გამომელია და ძალიან მიყვარს. უცხო სუნელი, ქინძი და წიწა გამიყვარს. ადრეც ვუკითხავ. ეს არის ქინძი, ცოტა. ეს არის წიწა გაუა, მაგარი სუნია, გერცვლს ვუკითხავ. ეს არის ციტაკა. ძალიან ცოტა, და გინწოდეს. ისეთი მწარია თან, რომ არ ვიცი, ძალიან მწარი არის. ციტაკა. ინჟინერ დავუმატე და სულ მარილს დავუმატოთ, ხო მარილი ხო მაინც გინდა. აქ და. აქ ხო ისიც არის, სუნელიც არის, მე მგონი ყვითელი ყვავილიც და ცოტას დავუმატეთ ესე. სხვა შორი ძირაც მაგ და ხორც ძირა ხო უხდება. მე მგონი რომ უხდება. აი ძირა. ცოტა სამოსაც დავუმატეთ. ასე რომ კარგად იქნება სუნელები, ხო ხო გემრიელი გამოვა. ესე და პილპილი. პილპილი აუცილებლად ჩავკეტილი უხდება. ესეც დავუმატოთ ესე. ჩამოსვი, მათე წაიყვანი თხოვრა. არისვენებს. ჩამოსვი თხო. აი ესე. სველია, გაიყვანე. გაიყვანე. ხა შენც გასაეცხი მაქ, ამას უცბად ამოვურე. ეს სუნელების ბრალია. ისეთი კარგი სუნი აქვს. ისეთი კარგი სუნი აქვს, რომ არ ვიცი. ეხლა აღეთ როგორია? აი აუ ზოგადად საქართველოში რატო არის ეს? როგორ მწყდება გულიცით? აი ძალიან რა. აუცილებელია რომ ცურს დაუწერო ადამიანს გალანძღო. მოხსენს უყურე არ მოწონს სტატი. რა ვიცი აბა, ძნელია ეგ. მეც უყურებდი ძალიან ბევრს და არასდროს არ წერდი ცურს რა. კარგს თუ მინდა და კარგს წერდი, თუ არა და საერთოდ წერდი. აა ვერ ვიგებ რა ხალხის მიდგომას, ვერ ვიგებ, ვერ ხვდები. ეხლა მე აქ მინდა მარილი, რაც გავაყარე გარე მამას და ძალიან ბევრიც არ მინდა. კვერცხი დავუმატო, რა თქმა კვერცხი, არა მგონია რომ დაიშიოს. სულ არის ხორცი ერთი, ორი პატარა ნაჭერი ისა აქვს. პური. დანარჩენი ფილია და ბატონ დაიშიოს. აა კვერცხი. აი ესე. მორჩა. ეხლა უნდა შევწვა. შევწვა და შევწვა. ნ
ნახოთ ერთი როგორი გამოვა ის თემას ერთხელ. ძალიან მინდოდა ეს გამეკეთებინა ხოლმე, მაგრამ რო არ მქონდა ეს ხორცის გასატარებელი მანქანა, ვერ ვაკეთებდი. ანუ ვერ ვატარებდი და თუ მოგვეწონება ეხა რა ვიცი, ბოსტნეული არ დაუმატო და არ უმატო. თუ არ შეჭამენ რა თმინდა ეს. სულ ცოტა დავუმატო ზეთი, იმიტომ რომ ისე დაიწვება. ძალიან ცუდა. ხო და მე მგონი რომ ქვიშაც, ქვიში არ მოვალებ. უბრალოდ ესე გავაკეთებ. ესე ნახოთ რა იქნება, რა გამოგივა. ბუსი ჩამოდი მალე და ბუსა წყალია იქ და განა რა აქვს წყალი მადედან მოწონს. ერთმანეთი პირიქით გავამხნევთ, თუ ცოცარ აკეთებს ადამიანი, რატომ უნდა დაგძო? რა ხდება მსოფლიოში? ხო ხედავთ როგორი პატარაა სიცოცხლე. თანუ რეცხავ მე ყველაფერს უკვე, რაც ამაქვს გასაღისი, აქეციციბულა ყოფს და თან სიწვება რა ვიცი, ნემილა შეიწვება. ცოტა გემო გავუსინჯე, ესეთი გემი ერია. ძალიან უგემი ერეცი. მომეწონა. როგორ მიხარია, თამო ვერ წარმოიდგენ. სამხელა სიკეთე გამიკეთე. სამცალია გორდებზე რომლებიც იყო, ცოტა ისეთი ლობეთ შეიწა, ეხლა მას შუაში დავდერო, კარგად შეიწა. ერთი სიტყვით გასინჯეს, ძალიან მოეწონათ. ისე მიხარია, რომ რა ვიცი, რომ მოეწონათ, რომ დაიქნება ხოლმე. ფილე, ეს ფილე ფასატლებაში 1 კგ არის და 8.5 მივეც. ჩვენია. ვიყიდი ყოველთვის და გავაკეთებ ესე, იმიტომ რომ როცა წვავ ჩეულებიოთ ხმება მე და ძალიან ისეთია ხოლმე რა. არ არის ხოლმე რა ეს ციტრიკატი. ხო რა, ესი არის უგემი ერთი. აი მართლა. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ოთხი ცალი გამოხსნა აქ. მაგასაც შევწავ და ოთხი. ესეთი არის ჩემი საღამოს. ჩემო თბილებო მიყვარხართ. კოცნი ყველა და ცოტა თავიდან ისე დავიწყე, მაგრამ როცა იწერება ხოლმე ესეთი კომენტარი, ხო, პასუხიც უნდა გასცე. ზოგჯერ ძალიან ძნელია ყოველთვის გაატარო. ძალიან ძნელია. ვისაც მოგწონთ ჩემთან ყოფნა, უღმრთი მადლობა თქვენ ამისთვის. გაკოცეთ და რა ვიცი, მშვიდობა გქონოდეს, მთავარი ეს არის. შევუწყოთ ყველა ხელი ამას, აი ყველამ. ერთმანეთ შორის მშვიდობა ძალიან მნიშვნელოვანია. მე ამას შინაგანი სიმშვიდე მოსდევს და ეს არის მთავარი, როცა შინაგანად ხარ. შვიდა დაფორიაქებული არ ახარ, ყველაფერი კარგადაა. გაკოცეთ და ხელამდე.